მოგესალმები ძვირფასო მეგობრებო, ეს არის რუბრიკა დღის რჩევა 28-ე გამოშვება და დღეს ვსაუბრობთ ისეთ საინტერესო თემაზე, ისეთ მნიშვნელოვანზე და აქტუალურზე, ისეთ სასარგებლოზე, როგორიც არის სიახლეები და განსხვავებული უნარჩვევები ჩვენს ცხოვრებაში. არ ვიცი საიდან დამებადა ეს აზრი, მაგრამ როდესაც გეგმავდი ჩვენს დღის რჩევებს და ფსიქოლოგიური რჩევების რაობას საგანს და შემდეგ, უცებ გამახსენდა, რომ ჩემ მშობლიურ ქალაქში არის ისეთი უნიკალური ადგილი, რომელიც თავის დროზე იყო ფეხბურთის სპორტული სტადიონი, მერე უკვე ჩვენი ქალაქის მამების ღწვითა და საკმაოდ კარგი კრეატიულობით ეს ადგილი გარდაიქმნა დიდ ტენისის კორტებად, რაც არის, როგორც მითხრა ჩვენმა მასპინძელმა გიორგი ჭიჭაშვილმა, არის საქართველოში ერთ-ერთი საუკეთესო მიწის კორტები და ამ მხრივ არის მართლა საამაყო, რომ თელავისში არის ეს ადგილი და მეც სწორედ აქ გამოვემთე, გიორგის დაუკავშირდი და ერთი ვარჯიში ჩავატარეთ. აი, სწორედ ამაზე მინდა გესაუბროთ, რამდენად მნიშვნელოვანია და საინტერესო ადამიანებისათვის განსხვავებული შეგრძნებები, განსხვავებული ემოციები, მოძრაობებთან დაკავშირებული, აი ეს მოტორიკა, კოორდინაცია, რაც რა თქმა უნდა წარმოშობს ალტერნატიულ გამოცდილებას ცხოვრებაში და მერე ალტერნატიული გამოცდილებიდან მოდის უკვე ალტერნატიული ნერვული რეაქციები და მერე უკვე ფსიქიკური რეაქციები და ბოლოს უკვე რა თქმა უნდა ეს ყველაფერი გადადის განსხვავებულ ემოციებში. ანუ თუ დააკვირდებით თქვენს ყოფას და საერთოდ სხვა ადამიანების ცხოვრებასაც, მიხვდებით და დაასკვნით, რომ შეიძლება რაღაც სფეროში ვართ საოცრად დახელოვნებულები, ძალიან დიდი წარმატებები გვაქვს, მაგრამ რაც არ უნდა ვაკეთოთ ერთი და იგივე ბოლო ჯამში მოსაბეზრებელია და ხშირად აი ეს რუტინა ხდება. არა მხოლოდ რაღაცა მსუბუქი უგუნებობის მიზეზი, ხშირად დეპრესიების მიზეზი შეიძლება გახდეს, რომ აკეთებ ერთი და იგივე, შეიძლება ლომი ხარ და რაღაცა სრულყოფილი სპეციალისტი ხარ იმ სფეროში, მაგრამ ის ტაში, ის რაღაცა აღიარებებით, ის რაღაცა შენი ფილიგრანული ტექნიკაც იმ სფეროში უკვე გბეზრდება, იმიტომ რომ ნუ ადამიანის თიარსება გამუდმებით მისტრაფის სიახლეებისაკენ. ამიტომ დღის რჩევა განსხვავებით ჩვენი სხვა წინა გამოშვებებისაგან, სადაც მე ვრცლად ვშლიდი რაღაცა ფსიქოფილოსოფიურ მთელ ასპექტებს, არის მარტივი. ვეძებთ სიახლეებს, ვცდილობთ მოიპოვოთ სიახლეები და ვცდილობთ, რომ ამ სიახლეებში ჩავერთოთ. რაღინ რთულადაც არ უნდა მოგვეჩვენოს, რაღინ რაღაცა წარმოუდგენლად უნდაც არ უნდა მოგვეჩვენოს, ამას ვაკეთებ. ჩემს პირად მაგალითს გაგიზიარებთ, აი დილით რო გავიღვიძე და გამახსენდა, რომ ეხა კორტებზე უნდა წავიდე, ცოტა უხერხულობა ვიგრძენი, რომ ეხა იქ ჩოგანს დაიჭერ, რაღაცა ბურთზე აგიცდება ეს ჩოგანი, მერე რაღაცა ვერ გამოგივა, მერე იქ ვიღაცა იქნება შეკრცხვება. და შემთხვევით შემხვდა ერთი ჩემი მეგობარი ფსიქოლოგის ვიდეო ჩანაწერი, რომელიც ამბობდა, რომ აი ძალიან მაგარიც რომ იყო რა ნებისმიერ საქმეში და საერთოდ ცხოვრებაში ძალიან მაგარიც რომ იყო, ყოველთვის იქნება უხერხულობის მომენტი, ყოველთვის იქნება წარუმატებლობის მომენტი და ყოველთვის იქნება სირცხვილის მომენტი, რომ ნუ ვერ გამოგივიდა, ვერ დაარტყიბოთ საათს დინი, ან რაღაცა ფეხი გაგიცურა და წაიკეცი. ამიტომ მომენტალურად გადავაწყე ჩემი ფსიქოლოგია და ესეც საოცარ ადგილზე მოვედი. ჯერ ხო სიმშვიდე ახლა ბავშვებს ველოდებით, რომლებიც მოვლენ და ივარჯიშებენ, ჩვენი პატარა თაობა და ისიც ვიგრძენი, რომ ჩემთვის ეს სახეობა ახლა ყველაზე უფრო სასურველია და აუცილებელია. პირველ რიგში ტენისი, ინგლისურად ტენისი და ქართულად ჩოგბურთი, ეს არის თამაშებრივი სახეობა, ანუ თამაშობ
და არა ფიქრობ და რაღაც მასაკეთებ. მეორე მოძრაობ, აქტიურ მოძრაობაში ხარ. ჩართული აქტიურად ორგანიზმის თითქმის ყველა კუნთი. და რა თქვა, რაღაც სპორტის სხვა სახეობებისგან განსხვავებით კონკრეტულად არ არის მაგალითად აქცენტი რაღაც სპეციფიკურ ჯგუფზე კუნთების. და პლუს ამ სრულყოფილებას რაც შეიძლება რომ მიაღწიოს, საზღვარი არ აქვს რაც ჩოგბურთში. პლუს არის რა თქმა უნდა არისტოკრატული სახეობა. არისტოკრატული და მეტარისტოკრატიზმსაც მატებს ადამიანს. მე რენ ამას ჭირდება თავისი კონკრეტული სუბკულტურა აქვს ჩოგბურთს, რიქ რაღაც ჩაცმულობა, ვარჯიში და მოკლედ ეს მთელი სიახლე რაც დაკავშირებულია ჩოგბურთთან. ცურვა იქნება, კრიკეტი იქნება, თუ ახლა ვსაუბრობდით კერლინგთან, ისი შეგიძლიათ გააკეთოთ კერლინგი, მაგრამ სადიპოვით კერლინგის მოედანს საქართველოში, არ ვიცი. ეს ყველაფერი არის ემოციები და იმედები, ოცნებები, აი ეს ყოველთვის რაც სიახლე იწება ესეა. რატო გიხარია შვილი სკოლა, რატო გიხარია ახალი მეგობრები, რატო გიხარია ახალი ადგილების მონახულება, იმიტომ რომ სიახლე ადამიანისთვის არის საწყისი და საწყისი განახლებების. როგორც ამბობენ, ყოველნებისმიერი ახალი ეს არის კარგად დავიწყებული ძველი. ჩემთვისაც კარგად დავიწყებული ძველი იყო. მეორე კლასში დავდიოდი ცოტა ხანს, მაგრამ არ მყავდა ესეთი კარგი მასწავლებელი როგორც გიორგია და ერთ სული მქონდა დამენებებინა თავი. დღეს ხვდები რომ ის დიდი წრე ციკლი შეიკრა. მოკლედ მეგობრებო, მოძებნეთ ცხოვრებაში სიახლეები. თუ დეპრესია გაწუხებთ, ნევროზები გაწუხებთ და ასე შემდეგ, იცოდეთ რომ რაღაც კუთხით თქვენს ცხოვრებაში დაიტბორა ეს სივრცე, გაიჭედა, ჩაიხერგა ადგილი, ის სიახლეები აღარ მოძრაობს. ამიტომ მოძებნეთ სიახლეები. დეპრესიას რო თავი გაონებოთ, უგუნებოთ ხართ, რაღაც უხალისოთ ხართ, მოძებნეთ სიახლეები და შეასრულეთ. არ აქვს ამას რაღაც კონკრეტულად, რაღაც გრანდიოზული სიახლეებზე არა ეს საუბარი და რაღაც ამ დატვირთვით არ გეუბნებით. შეკვავდით ქართულ ხალხს, გადადით მაგალითად, რა ვიცი, რაღაც მოსინჯეთ ბრეიკდანსი. გიყვართ ერთენაზე მეტყველება და აზრების გამოთქმა მაგალითად ქართულად, შეეცადეთ რომ ინგლისურად ან თუნდაც არ ვიცი, რაღაც მაჩუ პიქჩუს ენაზე დაიწყეთ თქვენი წარმოდგენების გამოხატვა და ახსნა. დარბოდით და სირბილი გიყვარდათ, ეხლა მაგალითად გადადით ძალისმიერ სახეობებზე ან ჩოგბურთზე გადადით. მოკლედ, ეცადეთ ყოველთვის იპოვოთ სიახლეები თქვენ ცხოვრებაში და თქვენ ნახავთ რა კარგია და რა მრავალფეროვანია და მრავალწახნაგოვანია სიცოცხლე და რამდენი შესაძლებლობა არსებობს, რამდენი ნიუანსი არსებობს ცხოვრებაში და ეს არ არის მოსაწყენი სამყარო, ეს არის ძალიან საინტერესო და ძალიან საინტერესო და მრავალჯერ აღმოსაჩენი სამყარო. დიდი მადლობა ყველას, ეს იყო სოსო მიქელაძე, რუბრიკა დღის რჩევა. გამოიყენეთ ჩვენი რჩევები და იყავით ბედნიერები სიხარულით, ხინით და მადლით სავსე. კარგად ბრძანდებოდეთ.